მეორე წესი ასე ჟღერს, თუ ბავშვი იზრდება შიშში, ის ისწავლის, რომ ყველაფრის ეშინოდეს. აი სულ რო აშინებენ ბავშვს, რომ გუდიანი კაცი მოვა წაგიყვანს, ან ისა რაღაცა ის სულ შიშის ატმოსფერო როა, ხო? არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს შიში მისთვის ორგანული ხდება და რო იზრდება, მერე ყველაფრის ეშინია. აი ერთი მყავდა კლიენტი ქალი, რომელსაც სულ შიშები ქონდა და მერე რო გაიხსენა ბავშვობა, აი მთელი ბავშვობაო შიშში გავიზარდეო, მე და ჩემი დაო, პატარა რაღაცა სულ ხუთოსნები ვიყავით, სულ კარგად ვსწავლობდითო, სულ კარგად ვიქცევოდით, მაგრამ აი პატარა რაღაცას რო იმას ვიზამდით, ვიცელქებდითო, დედა ჩემი გადმოიღებდა ჩემოდანს და აიწყებდა ვითომ, ჩვენ მაშინ და მართლა გვეგონაო და გვაშინებდა რომ აი ეხა ვალაგებ ჩანთას და მივდივარ სახლიდან და სულ ამ შიშში ვიზრდებოდითო და რო გაიზარდა სულ რაღაცის შიში აქვს. ჯერებდნენ ორი გოგო დები და ეგეც მაგასაც ეუნებოდნენ რომ ჩაგაბარებთ ბავშვთა სახლში, მაგასაც ეუნებოდნენ. ან ორი ვარიანტი იყო, ან მე წავალ სახლიდან და ნუ აი სულ შიშში ვიყავითო რა და იმიტომ აქ ამდენი შიშებიო, ეხა მივხვდიო. დაშინება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, საშინლად ზიანდება ფსიქიკა და ეყრება საფუძველი შემდგომ მთელი ცხოვრება ამ შიშებს.